1953 წელი. Москва. Იოსებ სტალინის დაკრძალვა. Процессия мавзолеумისკენ მიემართება, სადაც სტალინს ლენინის გვერდით დაასვენებენ. დაკრძალვას ასობით კამერა იღებს. გამოცხადებულია საყოველთაო გლოვა. თუმცა მოგვიანებით, სტალინის კულტის დაგმობის შემდეგ ჩუმად. Ბევრი ხმაურის გარეშე 1961 წლის 31 ოქტომბერს ის მავზოლეუმიდან კრემლის კედელთან გადაასვენეს. მას შემდეგ რამდენჯერმე გაიჟღერა სტალინის წითელი მოედნიდან გადასვენების საკითხმა. მათ შორის წელს სელიმ ბენსაადი, სოფლიო პროლეტარიატი ბელადის იოსებ ჯუღაშვილის სტალინის და მისი პირველი მეუღლის ეკატერინა სვანიძის შვილის იაკობ ჯუღაშვილის შვილიშვილია. დაკნაჩნუმ Мана зовут, мана зовут. Бензант. Рабрук Талина. Вот это вот. Вот это вот. 1953 წლის 14 აპრილს იაკობი გერმანელებმა ბანაკში დახვიდეს. სელიმის მენა დაქვეითებულია, მას სამშობიაროში სახის ნერვი დაუზიანეს და ნახევარი სახე პარალიზებული აქვს. სელიმი ახლა მისი დიდი ბაბუის, მსოფლიო დიქტატორის გარდაცვალების ნამდვილი მიზეზის დადგენას ცდილობს. სწორედ ამიტომ მე მივმართე და ვთხოვე დახმარება რუსეთის პატრიარქ კიროსთან. სტალინის ნეშს ჩაუდარდეს ექსკუმაცია, რათა დადგინდეს სიმართლე და მისი ბოლო სურვილის მიხედვით დაიკრძალოს მეორე მეუღლის ალილუევას გვერდით. იმის გამო, რომ წინა წლებში სტალინის ნეშტის საქართველოში გადმოსვენების მოსაზრება რამდენჯერმე გაიჟღერა, ვკითხეთ თუ რას ფიქრობს და განიხილავს თუ არა ამ დაშვებას. ის გამარჯვების სიმბოლოა, შესაბამისად მისი ადგილი წითელ მოედანზეა. ხალხს ცუდი რეაქცია ექნება, რომ გადმოასვენონ. ჩემთვის მნიშვნელოვანია, რომ ის რუსეთში წითელ მოედანზე ესვენოს. საქართველოში მისი გადმოსვენების საკითხი ორჯერ დადგა. ორივეჯერ მოსკოვში, საკუთარი ინიციატივით საერთაშორისო საზოგადოება სტალინის თავმჯდომარე ბატონი გრიშა უნიანი ჩავიდა. ოფიციალური წერილით ჩავედი და ჩავედი პატრიარქის ესე იგი წერილითაც, თუმცა პატრიარქმა მითხრა, რომ თუ ადგილი ექნებოდა სტალინის გადმოსვენებას ექსკუმაციაში, თვითონ მიიღებდა მონაწილეობას და არა სერგი პატრიარქი მოსკოვის, რომელთანაც მეთხოვა შუამდგომლობა, ერთში უნდა დავწმუნდეთ, რომ ეს არის შეუძლებელი. წაყვანილი რომ ყოლოდათო, უკან დაგაბრუნებიებდითო სტალინს. ბატონი გრიშა სტალინის ერთ-ერთი ყველაზე დიდი თაყვანის მცემელია. სტალინის პირად და მასთან დაკავშირებულ ნივთებს აგროვებდა. ახლა სახლში საკუთარი მუზეუმი აქვს. რომ ზიყოს იმის საშუალება, რომ ჩვენ ბელადი გადმოასვენოთ, მე გამოედი ტელეზით და კატეგორიულად განვაცხადე, რომ შეიძლება სტალინი ჩამოსვენდე საქართველოში, მაგრამ არავითარ შემთხვევაში გორში არ დავასვენებ. არ დავასვენებთ იმისათვის, რომ გორი არ არის იმის ღირსი, რომ იქ მსოფლიო პროლეტარიატის ბელადის სასაფლაო იყოს და მემორიალი იყოს. მივიდეს ჩორგოლეიშვილი და მაგან კრასკევიას ხასდა, მე ჩავიდე და მე წმინდო, მე მაგას არც ბელადს ვაკადრებ და არც ჩემთავს ვაკადრებ. ისე მართლა, რომ განვიხილოთ სტალინის გადმოსვენების შესაძლებლობა. იმის გათვალისწინებით, რომ მისი პიროვნების აღქმა საქართველოში წლების განმავლობაში მეტნაკლებად გადაფასდა. რა დატვირთვა ექნებოდა ამ მოვლენას ჩვენი ქვეყნისთვის?
როგორ შეიძლება გამოვიყენოთ სიცოცხლეში საქართველოსთვის ბევრი ზიანის მომტანი დიქტატორი ჩვენს სასარგებლოდ. მე საერთოდ მოწინამდე გვარ ყოველგვარი ნეშტების აქეთიქით თრევის და მით უმეტეს რა ქვია ვისთვის უნდა იყოს მომგებიანო სტალინი იყოს საქართველოში დასაფლავებული. არანაირი კავშირი ამას არ შეიძლება ქონდეს მუზეუმთან და ისედაც მე მგონი ეს სრულად ყურით მოთრეულია ახლა ეს აზრი რომ მოდით იქნებ რაღაცა გადასვენდეს ან გადმოსვენდეს თუნდაც იგივე მოსკოვში. მოკლედი პრეზიდენტი პირველის ცხედართან ყველა გადმოსვენება რაც აქამდე მომხდარა საქართველოში სხვა ისტორიული ფიგურებისა რაღაც კონტექსტით იყო განპირობებული. ახლა მე საქართველოში რო ვთქვა რომ ესეთ კონტექსტს ხედავ რომ სტალინის გადმოსვენება ესე დადგება საკითხი არა. თუ დააბრუნებენ და მე რა განწყობებს გამოიწვევს ეს უკვე სხვა საკითხი არის და ალბათ უფრო რაღაც რიცხვებში უნდა დავთვალოთ რა შეუძლია გამოიწვიოს ჩამოსვენებულ სტალინს. მორალურ მხარეს რომ თავი დავანებოთ ფაქტი ერთია. სტალინს ჩვენ დღესაც ვყიდით. სტალინმა რაღაც ფასი მიიღო და ეს ფასი პირობითად იმ ჩინელ ვიზიტორებზე რომლებიც გორის მუზეუმს ყველაზე ხშირად სტუმრობენ კარგად იყიდება. ასე დადგა საკითხი. და არა მარტო გორში იყიდება სტალინი თბილისის ძველუბნებში რომ გავიაროთ შევხვდებით ძალიან ბევრ მაღაზიაში რომ ვიტრინაშია გამოფენილი სტალინი. ნუ ის არის ბრენდი და ბრენდია ღვინოზე, ბრენდია ჭიქად, ყველგან ბრენდია სტალინი არის რაღაცა რაც უნდა გაყიდოს თითქოს ქართველმა ტურისტებზე და ამ სახით შემოდის სტალინი, როცა ჩვენ სრულიად სხვა სახეს უნდა ვხედავდეთ სინამდვილეში სტალინს, თუ გვინდა დავძლიოთ ის სადამდეც სტალინმა მიგვიყვანა. საქართველოს მასშტაბით მუზეუმების შემოსავლების მხრივ გორში მდებარე სტალინის მუზეუმი მესამე ადგილს იკავებს და წელიწადში დაახლოებით 200,000 ვიზიტორი სტუმრობს. ისტორიის გადაფასებისა და ახლანდელი რეალობის მასთან კავშირის შეფასებიდან გამომდინარე ისმის კითხვა: სინამდვილეში რა სახით უნდა ფუნქციონირებდეს სტალინის მუზეუმი? ეს მუზეუმი ასეთი სახით რო არ უნდა შენარჩუნდეს, ამაზე დიდი ხანი არის საუბარი. ერთი შეხედვით შტამბეჭდავის ანახავია ის ყველაფერი რაც მუზეუმში ინახება, მაგრამ ამავე დროს ხედავ და ხვდები რომ შენ ამ უაღრესად რთულ და მტკივნეულ ისტორიას კი არ გთავაზობენ, არამედ სტალინის მონუმენტური ფიგურის მხოლოდ იმ მხარეს, რომელზე დაწერილ ხატებზეც საბედნიეროდ ხალხის მცირე ნაწილი, მაგრამ დღემდე ლოცულობს. სტალინის ისევე როგორც ბევრი სხვა პროცესი, რაც მხოლოდ ერთი პერსპექტივიდან არის ჩვენი ისტორიის სახელმძღვანელოში წარმოდგენილი, აი ეს უნდა ამას უნდა ავწდეთ, იმიტომ რომ ეს გზა მიდის ერთი მიმართულებით და მიდის ჩრდილოეთისკენ და მოდის ჩრდილოეთიდან. სასურველია რომ ჩვენ არ მოვექცეთ იმავენაირი სტალინის გაგების ნუ სტალინის დისკი იმავენა რუსული სტალინური დისკურსის ქვეშ და ალტერნატივა გქონდეს ამ ყველაფრის. ეს მუზეუმი თუ სერიოზულად გადაკეთდება, მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტად პოპულარული გახდება, უფრო მეტი ადამიანი მოინდომებს ამ მუზეუმის ნახვას და რაც მთავარია, ჩემთვის ბევრად უფრო მნიშვნელოვანია, რომ მართლაც აი ეს იყოს რაღაცა საგანმანათლებლო ადგილი, სადაც სკოლის მოსწავლეებს, სტუდენტებს მიიყვანენ, სადაც მათ შეეძლებათ რომ გაიაზრონ ის წარსული, რომელიც მე ვიტყოდი დღემდე ძალიან სერიოზულად ზემოქმედებს ჩვენს რეალობას. არც სტალინის მუზეუმის ამ სახით შენარჩუნება და მისი ხატად წარმოჩენა, არც მისი ბრენდის ძვირად თუ იაფად გაყიდვა და ამ სახით პოპულარიზაცია, არც სკოლის სახელმძღვანელოებში მასზე არასრულფასოვანი ისტორიის გადმოცემა და ზოგადად ბევრი რამის დღემდე გადაუფასებლობა არ მიესადაგება ქვეყნის იმ რეალურ ამოცანას, რომელიც ქვეყანას და საზოგადოებას წარსული სტერეოტიპული და ამავე დროს წინააღმდეგობრივი აღქმის მძევლად ამყოფებს.